მშვიდობისა პირდაპირ ეთერშია საინფორმაციო გამოშვება დღის მთავარი თემებით მე თუნაინც პირველი ვარ. 12-ჯერ ნასროლი ტყვია და სასიკვდილო ჭრილობა მესტიაში საკრებულოს წევრი ნაციონალური მოძრაობიდან ლომარ ნიგურიანი მოკლეს. შემთხვევა აგრარული ბაზრის მიმდებარედ მოხდა, სადაც მოკლული სახლი მდებარეობს. ნიგურიანის თანაგუნდელები მომხდარის უსწრაფესად გამოძიებას ითხოვენ. რა ვერსიები არსებობს კონფლიქტის მიზეზთან დაკავშირებით, ნახეთ ლუკა ხაჩიძის სიუჟეტში. მესტიის საკრებულოს წევრი ნაციონალური მოძრაობიდან ლომარ ნიგურიანი ცეცხლსასროლი იარაღით მოკლეს. შემთხვევა დაახლოებით დღის 3 საათისთვის მოხდა. თავდამსხმელმა ნიგურიანს სავარაუდოდ მაშინ ესროლა, როდესაც ის საკუთარი სახლის სახურავს თოვლისგან წმენდა. დაჭრილი ნიგურიანი საავადმყოფოში გადაიყვანეს, თუმცა მისი გადარჩენა ვეღარ მოხერხდა. ნიგურიანს გულმკერდის არეში ცეცხლსასროლი იარაღით მიყენებული 2 ჭრილობა ჰქონდა. კლინიკაში შეყვანის დროს ნიგურიანის მეუღლე ამავე საავადმყოფოში მორიგეობდა. ერთ-ერთი ვერსიით თავდასხმა საკრებულოს დეპუტატსა და მის ერთ-ერთ ნათესავს შორის წლების წინ მიწის ნაკვეთის გამო დაწყებულ დავას უკავშირდება. მესტიის გამგებელი კაპიტონ ჟორჟოლიანი მომხდარის დეტალებზე არ საუბრობს და გამოძიების დასრულებას ელოდება. სამწუხარო თემა ის არის, რომ კაცი გარდაცვლილი გვყავს და ძალიან ცუდ მდგომარეობაში ვართ. ჩვენ ყველა ერთად აქ მაცხოვრებელი სვანეთი მოგეხსენებათ სხვანაირად და ყველას იცნობს და ყველა ერთმანეთის გულში მატკივართ და ყველას გული გვწყდებათ. გამოძიების ინტერესიდან გამომდინარე მე დამატებით ვერაფერს თქვა არ შემიძლია, იმიტომ რომ ეს როგორც ოჯახზე გამაღიდიანებლად არ შეიძლება არაფერს შემილაპარაკო. გამოძიების დასრულებას ელოდებიან მოკლული ნიგურიანის პარტიაშიც. ნაციონალური მოძრაობა ფაქტს ქვეყანაში არსებულ კრიმინოგენულ მდგომარეობას უკავშირებს. ხატია დეკანოიძე მომხდარს ვენდეტას უწოდებს. ეს არის რეალურად ვენდეტა, როდესაც ადამიანი დღისით, მზისით ავტომატური იარაღით კლავს თავის მეზობელს. ფაქტი სახეზეა, რომ ძალადობის წახალისება ხდება ყველა მიმართულებით, ყველა კუთხით. ძალადობის წახალისება და ვენდეტა იარაღის გამოყენება უკვე თითქმის შეიძლება ვთქვათ, რომ ნებადართულია ნებისმიერი ადამიანისთვის. ჩვენ ვითხოვთ, რომ უსწრაფესად გამოიძიოს შინაგან საქმეთა სამინისტრომ ეს ფაქტი. შინაგან საქმეთა სამინისტრომ მესტიაში მომხდარ მკვლელობასთან დაკავშირებით განცხადება გაავრცელა და დაადასტურა, რომ ურთიერთშელაპარაკება პირადი კონფლიქტის საფუძველზე დაიწყო. შინაგან საქმეთა სამინისტრო ეჭვიტანილის დასაკავებლად შესაბამის მოქმედებებს ატარებს. განცხადებაში არსებული ინიციალებიდან გამომდინარე კი მყარდება ინფორმაცია, რომ ნიგურიანი მოგვარემ მოკლა. მესტიაში მომხდარ მკვლელობასთან დაკავშირებით გამოძიება მიმდინარეობს სისხლისამართლის კოდექსის 100 და 226 მუხლებით, რაც გულისხმობს განზრახ მკვლელობას და ასევე ცეცხლსასროლი იარაღის უკანონოდ შეძენა შენახვას. ამ ეტაპისთვის სავარაუდო დანაშაულის ჩამდენი პირი ცნობილია და მიმდინარეობს აქტიურად საგამოძიებო და ოპერატიული ღონისძიებები ამ პირის ადგილსამყოფელის დასადგენად. ლომარ ნიგურიანის მკვლელობას უკრაინიდან გამოეხმაურა საქართველოს მესამე პრეზიდენტი. მიხეილ სააკაშვილის შეფასებით მესტიის საკრებულოს წევრის მკვლელობა ივანიშვილის მიერ შექმნილი სიძულვილის გამოძახილია. შეძრული ვარ ნაციონალური მოძრაობის მესტიის ორგანიზაციის თავმჯდომარის ლომარ ნიგურიანის მკვლელობით. ძალიან ღირსეული კაცი დააკლდა ქვეყანას. მიმაჩნია, რომ ეს არის ივანიშვილის მიერ შექმნილი სიძულვილის კლიმატის პირდაპირი გამოძახილი. რუსამძიმრებ მის ოჯახს და ყველა ახლობელს. ნიგურიანის მკვლელობა სამწუხარო ფაქტს უწოდებენ მმართველ პარტიაში. გია ვოლსკის შეფასებით მომხდარის გამოძიება მნიშვნელოვანია. სამწუხაროა ახასიათებს ეს ჩვენ ყოველდღიურობას და არა მარტო საქართველოში. მკვლელობა, ჯანმრთელობის დაზიანება და სხვადასხვა გადაცდომები, კრიმინალური დანაშაულებები ძალიან სამწუხარო ფაქტია. ასაკურელი ამასაც სათანადო გამოძიება და რეაგირება ჭირდება. გამოძიება განზრახ მკვლელობის და ცეცხლსასროლი იარაღის მართლსაწინააღმდეგო შეძენა შენახვის ფაქტზე. საქართველოს სისხლისამართლის კოდექსის 100 და 226 მუხლებით მიმდინარეობს. სპეციალური საპოლიციო კონტროლის დროს დაკავებული 127 და 52,000 გადამოწმებული პირი. შინაგან საქმეთა სამინისტროს ინფორმაციით მიმდინარე წლის 22-24 დეკემბერს ჩატარებული ეგრეთ წოდებული რეიდების დროს ამოღებულია ნარკოტიკული საშუალებები და იარაღები. იცოდნენ თუ არა სამართალდამცველები საპოლიციო კონტროლის დროს კანონმდებლობის მიერ დაადგენილ მოთხოვნებს. პოეტ ზვიად რატიანის პოლიციელების მიერ დაკავების და ცემის ფაქტმა საზოგადოებაში განსაკუთრებული კრიტიკა და პროტესტი გამოიწვია. საპოლიციო კონტროლის შედეგები ნახეთ სანდრო თოდაძის სიუჟეტში.
პოლიციელის მიერ წინასწარ შერჩეულ ტერიტორიაზე და განსაზღვრული დროით დანაშაულის ან სხვა სამართალდარღვევის ჩადენის თავიდან ასაცილებლად განხორციელებული შემოწმება. ასე განმარტავს კანონმდებელი სპეციალურ საპოლიციო კონტროლს, თუმცა მოქმედებენ თუ არა ეგრეთ წოდებული რეიდების დროს სამართალდამცველები კანონის შესაბამისად. სპეციალური საპოლიციო კონტროლის განხორციელებისას პოლიციელი აღჭურვილი უნდა იყოს ფორმის ტანსაცმელზე დამაგრებული ჩართული ვიდეო გადამღები ტექნიკით. პირის ზედაპირული შემოწმება გულისხმობს მისი ტანსაცმლის მხოლოდ გარე ზედაპირზე ხელით, სპეციალური ხელსაწყოთით და საშუალებით შეხებას. ნივთის ან სატრანსპორტო საშუალების ზედაპირული დათვალიერება გულისხმობს ნივთის ან სატრანსპორტო საშუალების ვიზუალურ დათვალიერებას. ეს პოეტი ზვიად რატიანია. ის ამტკიცებს, რომ დაზიანებები, რომელიც მას ვიზუალურად აღენიშნება, სამართალდამცველებმა სწორედ საპოლიციო კონტროლის ფარგლებში განხორციელებული შემოწმების დროს მიაყენეს. შინაგან საქმეთა სამინისტროში კი ამბობენ, რომ რატიანმა სამართალდამცველებს აგინა და მათ კანონიერ მოთხოვნას არ დაემორჩილა. სწორედ პოეტის მხრიდან პოლიციელების დაუმორჩილებლობისა და ხულიგნობის შესაძლო სამართალდარღვევები უნდა განეხილა დღეს სასამართლოს, თუმცა პროცესი 17 იანვრამდე გადაიდო. სხდომაზე ზვიად რატიანი არ გამოცხადდა და მიზეზად ჯანმრთელობის გაუარესებელი მდგომარეობა დაასახელა. ტრავმატოლოგიური ჰოსპიტალი კი ისე დატოვა, რომ ჟურნალისტებთან კომენტარი არ გაუკეთებია. დღევანდელ სასამართლოს სხდომაზე კი შინაგან საქმეთა სამინისტროს წარმომადგენლებმა დაადასტურეს, რომ საქმეში არსებობს კადრები, რომელიც ინციდენტს ასახავს. მოსამართლის განკარგულებით ძალოვანმა უწყებამ ვიდეო მასალა მომდევნო პროცესამდე უნდა წარმოადგინოს. წინასწარ თუ გასაჯაროდება პროცესამდე. პრეს-ცენტრს მიმართეთ შინაგან საქმეთა სამინისტროს პრეს-ცენტრს და დაწვრილებით ინფორმაციას მოგაცემთ. ეს ვიდეო ჩანაწერები ჩვენ ასევე არ გადმოგცემია, მოვითხოვეთ ასევე ამ ვიდეო ჩანაწერების გაცნობა. მე არ მინახავს ეს ჩანაწერები, შესაბამისად ჯერჯერობით ვერანაირ კომენტარს ვერ გავაკეთებ ამასთან დაკავშირებით. შინაგან საქმეთა ახალი მინისტრის ახალი გადაწყვეტილებით ჩატარებულ ორდღიან საპოლიციო კონტროლს ძალოვანი ინსტიტუტისთვის ზიანის მომტას უწოდებს პოლიციის აკადემიის ყოფილი რექტორი. ხატია დეკონოიძე შინაგან საქმეთა სამინისტროს დანაშაულთან ბრძოლისთვის ალტერნატიული გზების მოძიებას ურჩევს. რეიდების მიმართ კრიტიკულები არიან ევროპულ საქართველოშიც. შინაგან საქმეთა სამინისტროს ხელმძღვანელობას უნდა ესმოდეს, რომ მსგავსი ეგრეთ წოდებული რეიდები არის დიდი ზიანის მომტანი ინსტიტუტისთვის, პოლიციისთვის და არავითარ სარგებლოს იგი გრძელვადიან პერსპექტივაში არ მოიტანს. ვინაიდან კრიმინალის შემცირებას თვისობრივად სხვა მიდგომა სჭირდება. კონკრეტულად გულისხმობ ეგრეთ წოდებულ რეიდებს, არის აბსოლუტურად არაეფექტური და უარესიც. პოეტის გარდა უამრავი შემთხვევა იქნება მსგავსი, იმიტომ რომ რეიდი მოიცავს უკვე ბუნებრივად ამ საშიშროებას საფრთხეს. ამიტომ მოუწოდებ შინაგან საქმეთა მინისტრს, რომ მიმართავს რაღაც ძველ და უკვე ყველამ კარგად რო ვიცით რისი მომტანია ამ რეიდების ფორმას. სწორედ საპოლიციო კონტროლის ფარგლებში გამოვლენილი კანონდარღვევების ჭრილში სწავლობს პოეტ ზვიად რატიანის кейს სახალხო დამცველი. ნინელ ლომჯარიას განცხადებით ომბუდსმენის აპარატმა საქმის მასალების საგამოძიებო უწყებიდან უკვე გამოითხოვა. ჩვენ გამოთხოვილი გვაქვს საქმის გარშემო ყველა საჭირო მასალა, რა თქმა უნდა ჩვენ შევისწავლით ამ საქმეს, იქნა გამომდინარე, რომ ჩვენ არ განვიხილავთ ამ შემთხვევას როგორც ცალკეულ იზოლირებულ შემთხვევას. ვფიქრობთ, რომ საწყის ეტაპზევე უნდა ყოფილიყო ჩართული პროკურატურა გამოძიების საწყისი ეტაპებიდანვე და რა თქმა უნდა მნიშვნელოვანი იქნება ამ პროცესის მაქსიმალური გამჭვირვალობა. გადაამეტეს თუ არა პოლიციელებმა უფლებამოსილებას ზვიად რატიანის შემოწმების დროს. პროკურატურა სამართალდამცველების მხრიდან შესაძლო დანაშაულს უკვე სწავლობს. პარალელურად კი საგამოძიებო უწყებისგან დაზარალებული სტატუსის მინიჭებას ითხოვს რატიანის უფლებადამცველი. რაც შეეხება საპოლიციო კონტროლს, შინაგან საქმეთა სამინისტროს ინფორმაციით, მათ 2 დღის განმავლობაში 127 პირი დააკავეს. მორიგი ხმაურიანი ანკარაში საერთაშორისო გამჭვირვალობა საქართველოს მიერ ჩატარებული კვლევების მიხედვით ირკვევა, რომ გამარტივებული გზით დადებული ხელშეკრულებების საერთო ღირებულებამ 2.86 მილიარდი ლარი შეადგინა. კვლევაში კონკრეტული მაგალითებიც ამოყვანილი. რა რეკომენდაციები აქვს ორგანიზაციას და როგორია პოლიტიკური სპექტრის გამოხმაურება. ვინ ხარჯავს ბიუჯეტის თანხებს არამიზნობრივად. დეტალები ნახეთ გიორგი გიგაბიძის სიუჟეტში.
2017 წლის ბოლო კვლევა საერთაშორისო გამჭვირვალობას საქართველოს გამოაქვეყნა. სახელმწიფო შესყიდვები და საეჭვო ტენდერები ამჯერადაც ორგანიზაციის კვლევის ობიექტში მოექცა. მონაცემების შეგროვების შემდეგ ორგანიზაციამ გაარკვია, რომ 150-მდე კომპანიასთან დაკავშირებულმა 140-მდე პირმა მმართველ პარტიას 6 მილიონ ლარამდე თანხა შეწირა. მათი კომპანიების მიერ მიღებული ხელშეკრულებების საერთო ღირებულებამ კი დაახლოებით 75 მილიონი ლარი შეადგინა. ტენდერებში კონკურენცია მცირედით გაზრდილი არის, თუმცა აქაც არის გარკვეული შემთხვევები, არის ორგანიზაციები, რომლებიც ტენდერებს საერთოდ არ იყენებენ და ძალიან მაღალი წილი აქვს რეალურად გამარტივებული შესყიდვების თლიან შესყიდვებში. ტენდერების შემთხვევაში კიდევ ერთი რისკი, რასაც ხვდებით, არის ის, რომ ტენდერის გამოცხადების შემდეგ დაფუძნებულ კომპანიებთან ხდება ხელშეკრულების გაფორმება, რაც ბუნებრივია ცალკეულ შემთხვევებში შესაძლებელია იმსახურებდეს შესაბამის ორგანოების მხრიდან ყურადღების დათმობას, იქნება ეს პროკურატურა თუ აუდიტის სამსახური. ანგარიშის მიხედვით, ახლად შექმნილ კომპანიებთან ხელშეკრულების დადებას ტენდერებში ხვდებით. რუსთავის მუნიციპალიტეტის 735,000 ლარის ღირებულების ტენდერში გაიმარჯვა კომპანია შპს ათონი, რომელიც ტენდერის გამოცხადებიდან 20 დღის შემდეგ დაფუძნდა. 80-მდე კომპანიასთან დაკავშირებულმა 90-მდე პირმა მმართველ პარტიას დაახლოებით 4 მილიონამდე ლარი შესწირა. მათთან დაკავშირებულმა კომპანიებმა 360 მილიონ ლარზე მეტი ღირებულების დაახლოებით 1600 სატენდერო ხელშეკრულება მიიღეს. გამარტივებული შესყიდვების კუთხით არსებობს სერიოზული პრობლემა სისტემაში, არ იძებნება 50 ორგანიზაციის, მათ შორის შინაგანსაკუთრების სამინისტროს და მის საქვეუწყებო ორგანიზაციების და მთავრობის ადმინისტრაციის გამარტივებული შესყიდვები. Შეხედავთ მთელ რიგ ორგანიზაციებს, მაგალითად საქართველოს შინაგანსაკუთრების სამინისტრო, რომელსაც საანგარიშო პერიოდში ის პერიოდი, რაც ჩვენ გამოვიკვლიეთ, გამარტივებული გზით არც ერთ ხელშეკრულება არ დაუდიათ. შეუძლებელია, რომ ამ პერიოდის განმავლობაში ისეთ მოწყობა, როგორც მაგალითად შინაგანსაკუთრების სამინისტროს საერთოდ არის საკრებულოს გამარტივებული შესყიდვით და ჩდება ლოგიკური ეჭვი. მიზან მიმართულად შეიძლება ხდებოდეს ამ კონკრეტული გამარტივებული შესყიდვების თანავალად. ორგანიზაციის მიერ გამოქვეყნებული კვლევა დღეს საკანონმდებლო ორგანოში ერთ-ერთი განსახილველი თემა იყო. ოპოზიციაში აცხადებენ, რომ ის რაც ორგანიზაციამ თქვა სიმართლეა და ოცნების ხელისუფლება კორუფციაშია ჩაფლული. ოცნებაში კი კომპანიების მხრიდან მათი პარტიის დაფინანსებაში პრობლემას ვერ ხედავენ. ნათლად ჩანს, რომ ქართული ოცნება ჩაფლულია თავინებოლომდე კორუფციის ჭაობში. ის არის საბიუჯეტო თანხების ფლანგვა, კორუფცია და ის ფული, რომელიც ამ დაზოგილი თანხებიდან უნდა მოხმარებოდა სამართლიანი ტენდერის შეტევების შემთხვევაში ადამიანების პენსიის მატებას, ინფრასტრუქტურულ პროექტებს, ჯანდაცვის სოციალურ პროექტებს, მიდის ვიღაცის ჯიბეებში კორუფციული ხვრელების და აი ზუსტად ესეთი გზები. ჩვენ ევროპული საქართველო ვეუბნებით ქართულ ოცნებას, რომ ბიუჯეტში არის საკმარისი რესურსი, რომ გადასახადებად დაიწიოს და მცირე და საშუალო ბიზნესს შეღავათი მიეცეს ან და მოიმატოს პენსიამაც, ისინი მუდმივად იმიზეზებენ იმას, რომ არ არის საკმარისი თანხა და სინამდვილეში ტენდერები რომ ჩატარდეს კორუფციის გარეშე, გამჭვირვალედ, კონკურსის წესით დაიზოგება იმდენი თანხა, რომელიც შეიძლება მოხმარდეს პენსიის ზრდასაც და გადასახადების დაწევასაც, რომ მცირე და საშუალო ბიზნესმა ამოისუნთქოს. არ შეეხება ბიზნესის მიერ მმართველი პარტიის დაფინანსებას, ბიზნესის მიერ საერთოდ პარტიების დაფინანსება ჩვეულებრივი მოვლენაა და თუ კი ბიზნესი აფინანსებს მმართველ პარტიას, უნდა დავაკვირდეთ და სიღრმისეულად უნდა გავაანალიზოთ, რა ხდებოდა ბიზნესის მიმართ, როგორი იყო წეწოლა. ორგანიზაციას კონკრეტული რეკომენდაციებიც აქვს. შეიქმნას მექანიზმი, რომელიც კორუფციის რისკებისგან დაგვაზღვევს და ეს არის ყველაზე მთავარი ჩვენი რეკომენდაცია. მეორე რეკომენდაცია უკავშირდება კონკრეტულ რეაგირებებს, იმიტომ რომ როდესაც ჩვენ ვხედავთ, რომ მაგალითად ახლად დაფუძნებული კომპანია იგებს ტენდერს და შემდეგ უკვე ის ვერ ასრულებს ტენდერით გათვალისწინებულ პირობებს, აქ შესაძლებელია რომ იყოს გარიგება და ამიტომ შესაბამისმა ორგანოებმა უნდა კონკრეტული ნაბიჯები გადადგას. საერთაშორისო გამჭვირვალობა საქართველოს 2015 წლის 1 იანვრიდან 2017 წლის 30 ივნისამდე არსებული ინფორმაცია შეისწავლა. კვლევის ავტორები სახელმწიფო აუდიტის სამსახურს და მთავარ პროკურატურას მოუწოდებენ, რომ კორუფციის შესაძლო რისკები გამოიძიონ.
85 წლის ილია მეორე უკვე 40 წელია საპატრიარქოს ტახტიდან საქართველოს ეკლესიას მეთაურობს. საიუბილეო თარიღთან დაკავშირებით დღეს სიმბოლურად სვეტი ცხოველში სადღესასწაულო ლიტურგია გაიმართა. უწმიდესმა განვლილ 40 წელიწადს უმძიმესი უწოდა წმინდა სინოდმა კი ბოლო 1 წელი საქართველოს მართლმადიდებელ ეკლესიასთან ბრძოლის წლად დაასახელა. აღსაყდრებიდან 40 წელი ილია მეორეს დიდი ბრიტანეთის დედოფალმა რომის პაპმა მსოფლიო და რუსეთის პატრიარქებმა მიულოცეს. სვეტი ცხოველში იმყოფებოდნენ პრეზიდენტი, პრემიერი და მთავრობის წევრები. აღსანიშნავია, რომ სადღესასწაულო წირვას მეუფეების ნაწილი არ დასწრებია. ანა ახალაიაგი ამბობთ. 1977 წლის 25 დეკემბერი საქართველოს სამოციქულო ეკლესიის საპატრიარქო ტახტზე, რომელიც ანდრია პირველწოდებულისა და სვიმონ კანანელისგან იღებს დასაბამს, ახალი პატრიარქი იქნა აყვანილი. მცხეთის საპატრიარქო ტაძარში კათოლიკოს პატრიარქის ინტრონიზაცია მოხდა და მას სახელად ილია მეორე ეწოდა. მისი ინიციატივით 85 წლის ილია მეორე უკვე 40 წელია საპატრიარქოს ტახტიდან საქართველოს ეკლესიას მეთაურობს. საიუბილეო თარიღთან დაკავშირებით დღეს სიმბოლურად სვეტი ცხოველში სადღესასწაულო ლიტურგია გაიმართა. ეს 40 წელი იყო უმძიმესი წლები. ვერ შევძლებდი ამის ატანას, ამის შესრულებას. თქვენი დახმარება და თქვენი სიყვარული რომ არ ყოფილიყო. უწმინდესმა განვლილ 40 წელიწადს უმძიმესი უწოდა. სინოდმა კი ბოლო 1 წელი საქართველოს მართლმადიდებელ ეკლესიასთან ბრძოლის წლად დაასახელა. განცხადება პატრიარქის აღსაყდრების 40 წლის თავისადმი მიძღვნილ საზეიმო წირვაზე გაკეთდა. როგორც სინოდის წევრები აღნიშნავენ, ბრძოლამ ეკლესიის წინააღმდეგ კულმინაციას 2017 წელს მიაღწია. მათივე თქმით, ეკლესიას მტრობენ როგორც ქვეყნის შიგნით, ისე გარეთ. ვის განიხილავს ეკლესია მტრად და ყავს თუ არა სინოდის განცხადებას ადრესატი. ამ შეკითხვებზე მეუფეების ნაწილს კონკრეტული პასუხები არ აქვთ. მღვდელმთავრები ამბობენ მხოლოდ იმას, რომ ეკლესიის მტერია ის, ვინც არ არის ეკლესიასთან. რაც უფრო ძლიერდება, ეკლესია მით უფრო იზრდება მასთან დაპირისპირება. ჩვენი ეკლესიის მიმართ ეს დაპირისპირება ყოველწლიურად იზრდებოდა ამ 40 წლის მანძილზე. 2017 საიუბილეო წელს ამ ბრძოლამ რეკორდულ მაჩვენებელს მიაღწია. ეს სწორედ იმაზე მეტყველებს, რომ საქართველოს ეკლესიის ავტორიტეტი სულ უფრო და უფრო იზრდება მსოფლიო მასშტაბით. ამგვარი დაპირისპირების პირობებში არათუ მდგომარეობის გაუმჯობესება, არამედ არსებული შენარჩუნებაც კი არ იყო ადვილი. ადამიანი თავისუფალი არ არის. ან არის ღვთის, ვინც ღვთისმსახურები ცხოვრობს, ან ვინც ცუდად ცხოვრობს და არაეკლესიურად, ის ეშმაკისმსახურია. როგორც გარეთ, ისე შიგნით. საერთოდ შეტევა თქვენიდან, ტელევიზიებიდან, რადიოდან ძალიან ესეთი არცეთი არ ექცევა ასე თავის ქვეყნის ეკლესიას არსად, როგორც საქართველოში ექცევით თქვენ. სასულიერო პირებს დღეს არც იმაზე უსაუბრია, თulis თუ არა წმინდა სინოდი ქართული ეკლესიის მტრად ქვეყანას, რომლის პატრიარქმაც ილია მეორე მისალოც წერილში არასრული ტიტულით მოიხსენია. სრულიად საქართველოს კათოლიკოს პატრიარქი მცხეთა თბილისის მთავარ ეპისკოპოსი და მიტროპოლიტი ბიჭვინთისა და ცხუმ-აფხაზეთისა. ასეთია უწმინდესის სრული რეგალიე. ოკუპანტი ქვეყნის პატრიარქმა კი ილია მეორე ბიჭვინთისა და ცხუმ-აფხაზეთის მიტროპოლიტის გარეშე მოიხსენია. აღსაყდრებიდან 40 წელი უწმინდეს მსოფლიო პატრიარქმა ბართლომეოსმა, რომის პაპმა და დიდი ბრიტანეთის დედოფალმა მიულოცეს. Его святейшеству и блаженству მის უწმინდესობას და უნეტარესობას სრულიად საქართველოს კათოლიკოს პატრიარქს ილია მეორეს. უფლის მიერ საყვარელო და სანატრელო ძმაო, გულით ადგილოცავთ როგორც თქვენ, ისე საქართველოს ეკლესიის ცხოვრებაში ღირსშესანიშნავ დღეს, საპატრიარქო ინტრონიზაციის 40 წლის თავს. ილია მეორე მილოცვები მიიღო პრეზიდენტის, პრემიერის და მთავრობის წევრებისგანაც, რომლებიც მცხეთის საპატრიარქო ტაძარში სადღესასწაულო წირვას ესწრებოდნენ. ურთულეს პერიოდში ჩვენი ქვეყნის ისტორიისა ყავს ასეთი პატრიარქი და ყავდა მაშინ, როდესაც ძალიან სერიოზული კატაკლიზმები იყო მთელი მსოფლიოს მასშტაბით ყავდა და პატრონობდა და დღესაც ყავს და პატრონობს და გვაძლევს ძალას. მინდა მთელი სულითა და გულით მოგილოცოთ ეს ძალიან მნიშვნელოვანი თარიღი. თქვენი პატრიარქობა სულიერების თვალსაზრისით ჩვენი ქვეყნისთვის უდიდესი ღვთისმადლია. ხოლო საერო თვალსაზრისით არის ჭეშმარიტად ისტორიული მოვლენა. მინდა დღეგრძელობა უსრო, მის უწმინდესობას, ჯანმრთელობა
და კიდევ მრავალი წელი ჩვენი ქვეყნის სასიკეთოდ და თითოეული ჩვენგანის სასიკეთოდ. ურთულესი 40 წელი იყო ჩვენი ქვეყნის ისტორიაში და სწორედ რომ პატრიარქის ოცვა კურთხევით, მისი სულიერი წინამძღვრობით ჩვენ შევძელით და ჩვენმა ქვეყანამ შეძლო რომ დღეს ფეხზე დგას. 40 წელია ჩვენი პატრიარქი ქრისტეს მიერ სიყვარულით იღწვის რომ გაამთლიანოს ჩვენი საზოგადოება, გაამთლიანოს ჩვენი ქვეყანა და ჩვენი გულები. სვეტიცხოვლის ტაძარში უწმინდესის აღსაყდრების 40 წლისადმი მისულ სადღესასწაულო ლიტურგიას მეუფეების ნაწილი არ დასწრებია. ფრანკფურტის სიგნის ბაზრობის საორგანიზაციო პროცესს მანენა ბერიკაშვილი ჩამოშორდა. მწერლებთან და გამოცემლებთან 3 საათიანი შეხვედრის შემდეგ კულტურის და სპორტის მინისტრმა საორგანიზაციო საბჭოს შექმნის გადაწყვეტილება მიიღო, რომელსაც მინისტრის ერთ-ერთი მოადგილეო ხელმძღვანელებს, ვინ ჩაანაცვლებს ბერიკაშვილს და რა ვადებში დასრულდება ორგანიზაციის პროცესი საბოლოოდ ხვალინდელ შეხვედრაზე დაზუსტდება. მიხელ გიორგაძე ასევე როგორც მწერლებიც ალსახად ამბობენ, რომ ღონისძიების მაღალ დონეზე ჩატარება ქვეყნის კულტურული განვითარებისთვის უმნიშვნელოვანესია. ყალიბდება საბჭო, რომელიც იქნება ძალიან ასე ვთქვათ, მჭიდროდ ჩართული ამ პროექტში, რათა ინფორმაცია, სწორი ინფორმაცია მაქსიმალურად კონდეს ყველას და ეს მithkma-მოთქმა პროექტის მზაობა არ მზაობასთან დაკავშირებით აღარ იყოს და ასე ვთქვათ, ამას წერტილი დაუსვათ. ვფიქრობ, რომ საბოლოოდ ყველაფერი მოგვარდება. თავარი არის ახლა ამ ნაბიჯების გადადგმა, რაც ვთქვათ, ამ შემთხვევაში უკვე დაიგეგმა და თავარი არის ის, რომ ჩვენ ერთობლივად შევძლოთ ქვეყნისთვის აი ამ პრესტიჟულ ბაზრობაზე მისი სახელის ჯეროვნად გადადგმა. მინისტრისგან მას ძალიან დიდი მადლობა ამ ჩართულობისათვის და ამასთანავე ჩვენ მივიღეთ ასევე ბუნებრივია იმის გარანტიას, რომ ის ხვალ წარმოადგენს თავის სხვა მოადგილეს, რომელიც კოორდინირებას გაუწევს აი ამ საქმეებს. ორი ხანძარი თბილისის ცენტრში თაბაძის ქუჩაზე გაჩენილ ხანძარს 2 ადამიანი ემსხვერპლა. არიან დაშავებულებიც, რომელთა ჯანმრთელობის მდგომარეობა ამ დრომდე მძიმეა. პარალელურად ცეცხლის სასტუმრო რუმსის შენობაშიც გავრცელდა. ორივე შემთხვევაზე გამოძიება უკვე დაწყებულია. როგორია მორიგი ხანძრის შედეგები თბილისში და რა ვერსიებზე საუბრობენ თვითმხილველები. კეთევან გრიგორაშვილი კი ამბობთ. ორი გარდაცვლილი და 2 დაშავებული, ასეთია ცაბაძის 9 ნომერში გაჩენილი ხანძრის შედეგები. უბედური შემთხვევა წუხელ გვიან ღამით მოხდა. ცეცხლის საცხოვრებელი კორპუსის მეოთხე სართულზე გაჩნდა. ხანძრის ლოკალიზებაზე 5 სახანძრო ბრიგადა მუშაობდა. უსაფრთხოების მიზნით საგანგებო სიტუაციათა სამსახურის წარმომადგენლებმა შენობიდან მოსახლეობის ევაკუაცია განახორციელეს. რამ გამოიწვია ხანძარი ოფიციალური ვერსია ამ დრომდე უცნობია. თუმცა ადგილობრივები ამბობენ, რომ ცეცხლის სავარაუდოდ სიგარეტის ნამწვავისგან ან ელექტროენერგიისგან გაჩნდა. 2 საათი იქნებოდა და აქედან გაჩნდა. ამ საქმეში. პრაგმატიკაცია იყო დაუდგენელი. სულ მქონდა შიშის კაცის swabda და რა ვიცია. საერთოდ თბებიან პლიტებით. ანუ ძალიან ისეთი ხო საშუალება არ აქვს, მაგრამ და მე მგონი რატომღაც შეიძლება ფარდას მოეკიდა ან რაღაცას, ხო, იმიტომ რომ მაგათ გაზის საშუალება და რაღაცები ისე და არ ქონდათ. დაშავებული დედაშვილის ჯანმრთელობის მდგომარეობა ამ დრომდე მძიმეა. ორივე მათგანს აღენიშნება დამწრობითი შოკი და დაზიანებული აქვს სასუნთქი გზები. გამთენისას შემოიყვანეს 2 პაციენტი, ერთი ქალბატონი 59 წლის, მას აღენიშნება 40% სხეულის თერმული დამწრობა, დამწრობითი შოკი, სასუნთქი გზების დაზიანება და ახალგაზრდა მამაკაცი 37 წლის, მას აღენიშნება 20% დამწრობა, ნამჭვიარებით ინტოქსიკაცია, სასუნთქი გზების დაზიანება. ორივე მათგანი იყოფება დამწრობითი შოკის მდგომარეობაში. ხანძარი იყო სასტუმრო რუმშიც. ცეცხლის შედეგად 200 კვადრატულ მეტრამდე ფართობი განადგურდა. შემთხვევის შედეგად არავინ დაშავებულა, თუმცა ძლიერი დაკვამლიანების გამო სასტუმროდან სტუმრების ევაკუაცია განხორციელდა. წინასწარი ინფორმაციით ცეცხლი სასტუმროს სასხენო გადახურვაში გაჩნდა, სადაც კომუნიკაციისა და ვენტილაციის შახტებია განთავსებული. ვიჭექი ოთახში, მითხრის რომ ხანძარია, გამოვედით აქ. მე ვიგრძენით სუნი. ყველა სტუმარი თავარი არის, არის ევაკუირებული და გადაყვანილი არის სასტუმრო ჰოლიდეინში. არავინ არ დაზიანებულა, არც ერთი არ სტუმარი და არც თანამშრომელი, იმიტომ რომ მოხდა ძალიან სწრაფი რეაგირება. დროულად მოხდა ადამიანების გაყვანა, ევაკუირება, დროულად მოვიდა სახანძრო სამართლებრივი ჯგუფები. როგორც მეხანძრეები ამბობენ, ეს არის ბოლო სართულზე, სახურავზე, ანუ
ნაკერა აღმოჩენილი. არანაირი დაშავებული არ არის. საცხოვრებელ კორპუსებში სახაზრო უსაფრთხოებაზე განცხადება დღეს თბილისის მერმა გააკეთა. კახა კალაძის თქმით, ცენტრალურ ხელისუფლებასთან ერთად უკვე გამკაცრებულია 51 დადგენილება. შესაბამისად, ყველა პროექტი, რომელიც თბილისში ხორციელდება, უსაფრთხოების კუთხით დაცული უნდა იყოს. თითქმის 7 წლიანი პატიმრობის შემდეგ გიორგი ლუკავას სოხუმის დრანდის ციხიდან გათავისუფლდა. ინფორმაცია შერიგებისა და სამოქალაქო თანასწორობის საკითხებში საქართველოს სახელმწიფო მინისტრის აპარატი ავრცელებს. გეტევან ციხელაშვილმა გიორგი ლუკავას ხანგრძლივი პატიმრობიდან გათავისუფლება შეაფასა როგორც ქართულ და აფხაზურ მხარებს შორის ჰუმანიტარულ საკითხებზე თანამშრომლობისა და ურთიერთობის პოზიტიური მაგალითი. ლუკავას ენგურის ხიდზე რეინტეგრაციის საკითხებში სახელმწიფო მინისტრის მოადგილე შეხვდა. გიორგი ლუკავა 2011 წლის მაისში გალის რაიონის სოფელ ზემო ბარღებში დააკავეს და 20 წლიანი პატიმრობა მიუსაჯეს. აფხაზური მხარე მას ტერორიზმში ადანაშაულებდა. ძალიან მიხარია, რომ მოხდა გიორგი ლუკავას გათავისუფლება თითქმის 7 წლიანი პატიმრობის შემდგომ და მიხარია, რომ ის ახალ წელს საკუთარ ოჯახში მის მეუღლესა და შვილებთან ერთად შეხვდება. ეს გახლავთ კიდევ ერთი ძალიან პოზიტიური მაგალითი და გაგრძელება იმ თანამშრომლობის, რომელიც პატიმრობის გათავისუფლების საკითხზე არსებობს. ეს აისახება ძალიან დადებითად საერთოდ სამშვიდობო პროცესზე, ქართულ-აფხაზური ნდობის შენებლობაზე. სერჟ სარქსიანის ოფიციალური ვიზიტის პარკლებში პრეზიდენტის სასახლეში საქართველოს და სომხეთის დელეგაციებს შორის ორმხრივი შეხვედრა გაიმართა. მანამდე პრეზიდენტებმა დელეგაციებთან ერთად ეკონომიკური თანამშრომლობისა და სავაჭრო ურთიერთობების საკითხებზე იმშელეს. გიორგი მარგველაშვილის განცხადებით ვიზიტი მნიშვნელოვანია იმ თვალსაზრისითაც, რომ წელს საქართველოს-სომხეთის დიპლომატიური ურთიერთობების დამყარების 25 წელი შესრულდა. სომხეთის პრეზიდენტი საქართველოს დღეს ეწვია. ვიზიტის პარკლებში სერჟ სარქსიანი, გიორგი კვირიკაშვილს, ირაკლი კობახიძესა და ილია მეორე შეხვდება. ჩვენი შეხვედრის ფარგლებში ჩვენ შევეხეთ მთელ იმ მნიშვნელოვან დინამიკას, რომელიც ვითარდება ორ მოძმე სახელმწიფოს შორის. ჩვენ ვისაუბრეთ რეგიონში სტაბილურობისა და განვითარების საკითხებზე. ჩვენ ვისაუბრეთ ჩვენი ორი ქვეყნის, ასე ვთქვათ, სტრატეგიულ ჩართულობებზე, როგორც ევროკავშირის მასშტაბით, ასევე სომხეთის აქტიურ თანამშრომლობას ევრაზიულ კავშირის ფარგლებში. წელს ჩვენ ვხედავთ, რომ როგორც ეკონომიკურ, როგორც ტვირთბრუნვა ჩვენ ქვეყნებს შორის, ასევე ტურიზმის მიმართულებით ჩვენ მხოლოდ ყოველწლიურად ვზდით მონაცემს. განვიხილეთ სამხრეთ კავკასიის უსაფრთხოების საკითხები. დარწმუნებულები ვართ, რომ კონფლიქტის მოგვარება შესაძლებელია მხოლოდ მშვიდობიანი გზით და მხოლოდ შეთანხმებული ფორმატების ფარგლებში. შევეხეთ ჩვენს გაფართოებულ სავაჭრო ეკონომიკურ დღის წესრიგს. უპირველეს ყოვლისა, მიმდინარე თანამშრომლობის გაღრმავების ხაზგასმით ისეთ სფეროებში, როგორიცაა ენერგეტიკა, ტრანსპორტი და ქვეყნების ტრანზიტული შესაძლებლობების ეფექტურად გამოყენება. განსაკუთრებით მინდა აღვნიშნო საქართველოს საზღვარზე შექმნილი ახალი თავისუფალი სავაჭრო ზონა, რაც შესაძლებლობას მოგცემს მაგალითად ქართული საქონლის ირანის ისლამურ რესპუბლიკაში გატანისა. ჩვენ ნამდვილად გვაქვს ქართულ ხალხთან მეგობრული გრძნობები და შემთხვევითი არ არის, რომ სომხეთის მოსახლეობის უმეტესობა უპირატესობას ანიჭებს დასვენების და შვებულების საქართველოში გატარებას. სამექმა ენერგოპროჯორჯია საკუთრებაში არსებული 5 ჰიდროელექტროსადგურის 2018-2020 წლების წარმოების ტარიფები დაადგინა. 4 ხეზის შემთხვევაში ტარიფი გაიზარდა, ერთის კი შემცირდა. სამექის დღევანდელ სხდომაზე ენერგოპროჯორჯიას მიერ ინვესტიციების გაზრდაზე იყო საუბარი, კომპანია თანხის ჩადებას ჰესების რეაბილიტაციაში გეგმავს. დღესვე სამექმა ელექტროენერგიის გადაცემისა და დისპეჩერიზაციის ტარიფები გაზარდა. სამხმარებლო ტარიფები კი ცნობილი 27 დეკემბერს გახდება. 28 დეკემბერს კი წლის ტარიფი განისაზღვრება. გადაცემა დისპეჩერიზაციის ტარიფი არის ერთ-ერთი კომპონენტი ზოგადად სამხმარებლო ტარიფის, ეს არის ქსელური კომპონენტი, რაც შეეხება ენერგოპროჯორჯიას გენერაციაში, ფლობელობაში მყოფი გენერაციის სადგურები, მათთან მიმართებაშიც ნაწილთან გაიზარდა, ხოლო ერთ სადგურთან მიმართებაში შემცირდა, თუმცა ზრდა დაფიქსირდა ძალიან მცირე რაოდენობით. ვიმსჯელებთ ზოგადად გამონაწილებელი კომპანიების შესყიდვის კომპონენტზე, რადგანაც ეს ტარიფები არის შესყიდვის კომპონენტის ერთ-ერთი ნაწილი. ქართულმა ოცნებამ საახალწლო საჩუქარი გაუკეთა საქართველოს
საქართველოს მოსახლეობას გადასახადი ელექტროენერგიაზე ისევ იზრდება. ეს არის უშუალოდ მთავრობის დანაშაულებრივი პოლიტიკის შედეგი. ვითხოვთ კატეგორიულად პრემიერ-მინისტრისგან გარდა იმ აუცილებელი გადასადგმელი ნაბიჯებისა, მთავრობამ გადახედოს ახალ ბიუჯეტს და 2018 წლის იანვრიდანვე მოხდეს როგორც პენსიების მინიმუმ 50 ლარის და ასევე სოციალური დახმარებების. კათოლიკური სამყარო შობის დღესასწაულს აღნიშნავს, საზეიმო წირვები ჩატარდა ბეთლემში, ასევე ისლამური სახელმწიფოსგან გათავისუფლებულ მოსულში. დონალდ და მელანია ტრამპმა შობა ფლორიდაში აღნიშნეს. შობის დღესასწაული აღნიშნა საქართველოშიც. მორწმუნეებს პრეზიდენტმა და პრემიერ-მინისტრმა მიულოცეს. პალესტინელი სკაუტების და მუსიკოსების აღლუმით ბეთლემში ქრისტეშობის ბაზილიკასთან შობის დღესასწაული აღინიშნა. მსვლელობამ ტრადიციულად ტურისტებიც მიზიდა, თუმცა წინა წლებთან შედარებით ისინი ნაკლები იყვნენ. მიზეზი შეერთებული შტატების მიერ იერუსალიმის ისრაელის დედაქალაქად აღიარების შემდეგ არსებული დაძაბულობაა. საზეიმო მესა პიერ ბატისტა პიცაბალამ გადაიხადა, რომელიც რომის კათოლიკური ეკლესიის უმაღლესი სასულიერო პირია წმინდა მიწაზე და იერუსალიმის სამოციქულო ადმინისტრატორის პოსტს იკავებს. მათ ვისაც აქვს ძალა განსაზღვროს მომავალი, წავიდეს რისკზე, იყოს უშიშარი და არ ეშინოდეს მარტო დარჩენის, გაითვალისწინონ თითოეული ჩვენგანის ხედვა. შობა აღნიშნეს ერაყულ მოსულშიც, სადაც ქრისტიანული ღვთისმსახურება ბოლო 4 წელიწადში პირველად შესრულდა. ამ წლების განმავლობაში მოსული ისლამური სახელმწიფოს კონტროლის ქვეშ იმყოფებოდა. მოსულში ცერემონიას რამდენიმე ათეული ადამიანი დაესწრო. წირვა ერაყის ქალდეური კათოლიკური ეკლესიის პატრიარქმა ჩაატარა. პირველად ხანგრძლივი დროის განმავლობაში ჩვენ ვატარებთ წირვას ეკლესიაში. წლების მანძილზე ჩვენ ამის შესაძლებლობა წარქმეული გქონდა. რამდენიმე თვის წინ ჩვენ აქ უკვე აღვნიშნეთ აღდგომა. შობას კი პირველად უზეიმობთ. ბოლო წლებში ჩვენ გვჩაგრაობდნენ და გვდევნიდნენ, ახლა კი მადლობა ღმერთს ისევ გვაქვს ეკლესიაში ლოცვის საშუალება. პაკისტანის ქალაქ კვეტაში კი წირვა პოლიციის გაძლიერებული დაცვის თანხლებით გაიმართა. ერთი კვირით ადრე ადგილობრივი მეთოდისტური ეკლესია ისლამისტების სამიზნედ იქცა. 17 დეკემბრის ტერაქტს 9 ადამიანის სიცოცხლე ემსხვერპლა და 50 დაიჭრა. ამის მიუხედავად მორწმუნეებმა ტრადიციას არ უღალატეს და შობა აღნიშნეს. პაკისტანში ტერორის ატმოსფერო იგრძნობა, ისევე როგორც მთელ მსოფლიოში, მაგრამ ჩვენ არ გვეშინია, ჩვენ მზად ვართ შევხვდეთ ნებისმიერი სახის საშიშროებას, ჩვენ გვსურს ბოროტება ლოცვებით დავამარცხოთ. შობის მშვიდობიანად და თანხმობით აღნიშვნისკენ მოუწოდა კათოლიკურ სამყაროს რომის პაპმაც, რომელმაც მსახურება ვატიკანში წმინდა პეტრეს მოედანზე ჩაატარა. პონტიფიკმა მსოფლიოს მასშტაბით მძევლების გათავისუფლებისკენ მოწოდებაც გააკეთა. პაპმა მორწმუნეებს შეახსენა, რომ ქრისტიანობა გაჭირვებულთა დახმარებას ავალდებულებს. ფრანცისკემ მიგრანტები ბიბლიურ მარიამს და იოსებს შეედარა, რომლებმაც ასევე გაიარეს გზა ნაზარეთიდან ბეთლემამდე, სადაც მათთვის ადგილი არ გამოინახა. ჩვენ ვხედავთ, როგორ ხდება მილიონობით ადამიანი იძულებული მიატოვოს სახლი და გრძელ გზას დაადგეს. ზოგ შემთხვევაში მათ უკეთესი მომავლის იმედი აქვთ. ხშირად კი ადამიანებს ერთადერთი მიზანი ამოძრავებთ გადარჩენა. დონალდ და მელანია ტრამპმა შობა ფლორიდაში აღნიშნეს. ისინი პალმ ბიჩის ეკლესიაში მივიდნენ და საზეიმო წირვას დაესწრნენ. დიდ ბრიტანეთში კი ყურადღების ცენტრში სამეფო ოჯახის საშობაო წირვაზე მისვლა მოექცა. სხვებთან ერთად წირვას პრინც ჰარის საცოლე მეგან მარკლიც დაესწრო. საშობაო მესა ჩატარდა თბილისის ღვთისმშობლის ამაღლების სახელობის კათოლიკურ ტაძარში. წირვას პოლიტიკოსებიც დაესწრნენ. შობის დღესასწაული მოქალაქეებს საქართველოს პრეზიდენტმა და პრემიერ-მინისტრმაც მიულოცეს. დაბოლო ზამთრის სუსხიან ამინც ავსტრალიელებისთვის ხელი არ შეუშლიათ და საცურაო კოსტუმებში გამოწყობილმა სანტებმა სანაპირო ნაზვისხეებით მორთეს. შობა ქვეყანაში ერთ-ერთი ყველაზე დატვირთული დღეა მაშველებისთვის. წელს 827-მა სერფერმა შობასთან დაკავშირებით საქველმოქმედო აქციაში მიიღო მონაწილეობა. ღონისძიების ფარგლებში სულ 300,000-მდე евро შეგროვება გახდა შესაძლებელი. შეგროვებული თანხა არასამთავრობო ორგანიზაციებს სიმსივნით დაავადებულთა დასახმარებლად გადაეცათ. Christmas in an overcast Bondi Beach doesn't look too different from that being enjoyed on the other side of the world. მე ამ ინფორმაციით ხვალამდე გემშვიდობებით ნახვამდის.